ღმერთს არ შეუძლია მოსპოს კაცობრიობა. რატო? ადამიანმა აღმოაჩინა ღმერთი და იმ დღიდან ღმერთი გახდა ღმერთი. იმ დღიდან არსებობს იგი კაცობრიობის შეგნებაში. იმ დღიდან განივთდა იგი ადამიანში და რომ მოსპოს ახლა კაცობრიობა, თავადაც შეწყვეტს არსებობას. ვერ გავიგე ბატონო ისიდორე. კი მაგრამ ხომ მოსპო ერთხელ ღმერთმა კაცობრიობა? როდის? აბა წარღვნა რაღა იყო? წარღვნა ბლეფი იყო. როგორ? წარღვნა მაშინ იქნებოდა დამკითხვის დღე ნოეც რომ ზედ მიეყოლებინა, მაგრამ ღმერთს ნოე არ ადარდებდა. ამით მარწმენა გადაარჩინა. არ ბრძანდებით მართალი ბატონო ისიდორე. ხომ არსებობდა ღმერთი სამყაროს გაჩენამდე? მერე დავინიცოდა ეს. მხოლოდ მან, თვითონ ღმერთმა და მეტმა არავინ. ღმერთს რა თუნდოდა მხოლოდ თავის თავში არსებობა და თავისადმი დიფირამბების გალობა. იგი კვლავ რაღაცაში უნდა განხორციელებულიყო და გავრცობილიყო, რომ მიარსება მარად.